მუსიკა არის ძლიერი იარაღი, რომ გამოძერწოს აზროვნება. Გვეცნობიერად ძალიან დიდი ენერგეტიკული მნიშვნელობა აქვს. მიდის რა რაღაცა იგულის გულში წერტილში ხვდება და რჩება. ერთად თუ ვიტყვით, რომ გჭირდება სახლი, რომელშიც არავინ ჩაკეტავს გარს. გჭირდება ეზო, ერთად რომ ვიყოთ და ქუჩა რომელზეც არავინ კლავს. ვიპოვნით იმას, რასაც ერთად ვეძებდით ჩვენი სიტყვები, ორჯერ ორს განავს. გვასწავდეს ყველას, რომ ერთხელ მოვედით და ვერ მოვაბეზრებთ ერთმანეთს თავს. როცა მუსიკა არის სოციალური, ასე ვთქვათ, მისი დანიშნულება 100%-ით იზრდება. ჩვენ ხო რეალურად ანუ მუსიკა საბჭოთა პერიოდში ეს იყო რაღაც მაინც ასეთ ცდილობდა რომ ჩარჩოებში ყოფილიყო მოქცევა და შემოდიოდა გარედან ის რაც თავისუფლების ჰქონდა რაღაც სურნელი და ეცვლება რომ მუსიკოსი არის რაღაც მე გამრთობიანი ესტრადა და ტრალევალი ანუ ეგ ამას ტეხავსიკოსები ანუ მოქალაქეა და თავის აზრს გამოხატავს რა. ტექსტებს აქვს ჩემს სიმღერებში უდიდესი მნიშვნელობა. აი ამ კუთხით წარმოვჩინდე უფრო ვიდრე დაუშვათ სიმღერები თოჯინებზე და იებზე და დათუნიებზე არანაირად არ მხიბლავს. აი ფაქტია ხო ანუ საბჭოთა კავშირის დანგრევის ერთ-ერთი ფაქტორი იყო მუსიკა რომელიც შემოდიოდა გარედან და ჯინსები რა ანუ ეგეთი რაღაცები რა. იმ დროისთვის ეს იყო რაღაც აი თითქოს რაღაცა გამონათები. საიდანაც იწყება ხოლმე და მე ინთება და მე ვცებ ხედავ რომ ქუჩაში მოდის ხალხი ბევრი რაღაც ისე დროშები. ჩვენ უკვე რაღაც მე-4 საუკუნე დაიწყო ხო? რაც გვაქვს შეხება იმასთან, რასაც რუსეთი ქვია და ყველაზე ცუდი დამპყრობა είναι მტერია, იმიტომ რომ არა ფიზიკურ განადგურებას ან რაღაცას, არამედ რაღაცა შინაგანი იმის ამოცვლას მეხსიერების და საერთოდ რა არის თავისუფლებისთვის ბრძოლის სურვილი არ ქონდათ, რაც არ უნდა ქნა მაინც ვერ გააჩერებ რა. მე თუ დაიწყო ვერ აჩერებ, ანუ არა ვერ აქვს ვერ უშვებდა და საბჭოთა კავშირიც კი ამას. თან მუსიკალური ხალხი ვართ, აი სულ რომ არაფერი არ იყოს რა, ფოლკლორი ვარ. ანუ აი ხა ესეთი რა, ხოძე მოყვარი. მაშინაც მაგიტომაც იყო 80-იან წლებში რომ ეს იყო წინა პლანზე, იმიტომ რომ საპროტესტო მუსიკა არ იყო. მაშინ ღეროდი ჩვენ რომელი ის არის დარიალი და მახსოვს რომ 9 პლუსით ვიყავით და ღეროდით. მაშინაც იგივე იყო რა. ეგ არის მუსიკა და არასდროს არ დაკარგავს ამ მუხტს თუ ის იქნება ნამდვილი. აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. არავდეს ერთი. ის დამოუკიდებლობა გამოაცხადეთ და ის ბრძოლა არ იყო ფუჭი და არც ერთ თავისუფლების არც ერთ ბრძოლა საერთოდ არ არის ფუჭი. მომდა ყავდა ვთქვათ არაპირდაპირი პოლიტიკური სიმღერები, რომელსაც თავის დროზე ჩარკვიანი წერდა, თავის დროზე ბევრი ქართული როკ ჯგუფი წერდა და არა მარტო როკ ჯგუფი, სადაც იკვეთებოდა ის პროტესტი და შეუწყნარებლობა. იმ ამბებთან რომელიც ხდებოდა ქვეყანაში იმ დროს, ეს ვთქვათ, ძალიან დიდარი ისტორია გვაქვს, რასაც მუსიკოსები ხომალ ლაპარაკობდნენ პრობლემებზე და დღემდე გრძელდება ეს ტრადიცია და კარგი ტრადიცია არის საკმაოდ ჩემი თვალსაზრისით. ქვეყანაშია ფერები მუქი. გულის
ღვთის აღების მოვიდა ჟამი ჩქარა ვირთხებო აიღეთ ქრთამი ვეღარ გავიგე ვისიანება სულ დაიკარგა პატიოსნება სამწუხაროდ ვარდების რევოლუციის დროს ძალიან პატარა ვიყავეს თქვათ რომ მან შემესრულებინა რამე სხვა ადამიანებმა გააკეთეს ეს ამბავი თან როდესაც ეს გინდა რომ გააკეთო რა ეს მაშინ მუშაობს ეს გასაგებია შეიძლება რაღაცები დაგეგმო და გააკეთო არის ხომ რაღაც საარჩევნო წინა საარჩევნო რაღაც ეგ საერთოდ სხვა ის არის როდესაც გინდა პასუხისმგებლობაც გაქვს როდესაც რაღაცას ელაპარაკები რომ გარეთ გამოდიან ესე გააკეთე შენ რა თქმა უნდა იზიარე პასუხისმგებლობას და ამას უნდა იაზრებდე ყველა ვარიანტში რას აკეთებ რა ანუ თუ ეგ გასაგებია განებული არ გაქვს ცოტა თუხა გამოვა ყველაფერი რა ნიაზას სიმღერა ხოვა რომ ეს ყოფილიყავი ჩვენ ეს გამონები სიმღერა მოდი გავაკეთოთ რაღაცა ერთად და ჩვენ უნდა ავაშენოთ სახლის შემწირდება საერთო სახლი და ვინც მოვიდა და მაშინ აბსოლუტურად სხვა შემართლების გვაქვს ხონდა იმიტომ რომ რაღაც ეპოქა თავდებოდა და ახალი იწყებოდა წვიმა და იმ წვიმის გამო რომ მოხდა ეს აი მე არის ხოლმე ეს კლიშეები რაც არის ძალიან რთული რა რაღაცა წვიმის მუსიკოსი და რაღაც სიგიჟე რა საკომუნიკაციო პირველი კონტაქტის დასამყარება მუსიკას იქ რაღაცაა რა აი სცენიდან რაღაცა მიდის თუ მსმენელი არის ღია და იხსნება იქიდან ბრუნდება გამორმაგებული ენერგია მე შენიღებ ამ ენერგიას უკვე ატრიალებს შესაბამისად ეს მედიუმი არის ფაქტობრივად უნივერსალური მუსიკალური ენა ანუ მარტო სტიჩი არაპარაკი არ მუშაობს ეს მუსიკა მუშაობაა და ეხლაც ვაცხადებ რომ ალბათ ჯობია პრეზიდენტი გადადგეს ყველაფერი ეს დამთავრდეს მშვიდობიანად ძალიან მენატრება სპორტის ის დრო იმიტომ რომ არის ესეთი დაყოფილი საზოგადოები აზრი სიმღერა აგუსგა ყველა სიმღერა ერთი სიმღერა ირაკლი ჩარკვიანი ყავდეს გუნდად მას საგურამოში და მახსოვს მე საგურამოში ეზოში მაგალითად დიდი ანძა ეს და სადაც საქართველოში აუციეთ და ამ გიხაროდა რაღაც ახალი ეპოქის დაწყება და აი ეს დროშა აუციეთ ერთად რა ნულოვანი ტოლერანტულობა წვიმანი დანაშაულის მიმართ ყველა ციხეში აქციებმა განიცადეს ძალიან დიდი ცვლილება გამოიხატება თვითონ კულტურაში აქციის, ხერხების აქციის და გამოსახველობითი საშუალებების აქციაზე. 2009 წელი, როდესაც მე საკანში დავდიხვი. ნამდვილად არ აპირებდი და არ მქონდა არანაირი სურვილი და დაუშვათ რაღაცა პროტესტი წამომეწყო, მაგრამ იმდენად ეს ომმა იმოქმედა აი ამ საშინელმა ძალადობამ, რომელიც მაშინ იყო, რომ უსაძლებელი სიტუაცია იყო, ხო? გადამაწყვეტინა საბოლოო ჯამში საკანში დაიძინა. იმას გადმოსცემდა, რაც იმ მომენტში ძალიან აქტუალური იყო და ძალიან ჭირდებოდა იმ დროს. რომ მე მახსოვს მაშინ სააკაშვილმა თქვა ესეთი რაღაცა, რომ მეორო ეხლა ოპოზიციაში ვიყო, ხო? აიხნის მორჩენილი იქნებო, ჩემივე ხელისუფლებაო რა. ამან იმოქმედა ძალიან. გულიდან მოგდის ადამიანს, თუ ის ნამდვილია და მართალია, ამას ყოველთვის გზნობს მსმენელი და მაყურებელი. და თუ ის ხელოვნურია, ხო, ამასაც გზნობს და
თვითონ ასახავს სიტუაციას და მომენტიც ასახავს იმას, რომ მაშინ ხედავდით ხო, რომ 100,000-ობით ადამიანი ყოველდღე ქუჩაში გამოდიოდა რა. აი რატომ ენატრება მე იქ რომ მაშინ თქვენში არ ქონდა არანაირი დაპირისპირების საგანი რა. დღესაც არ აგვაქვს, მაგრამ დღეს მაინც ფსიქოლოგიურად რო იცი რომ ის ერთ მხარეს არის, ეს მეორე მხარეს არის და უშუალოდ ესეც დამთრგუნველია ძალიან რა. რატო ამ ყველაფერზე მაღლა დავდგეთ ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ხელოვანი ხალხი ვართ. ჩვენ თვითონ ვერ გამოვდივართ იმ კოშმარიდან, რასაც ის 70-წლიანი კომუნისტური ეპოქა ერქვა, მაგრამ არა უშავს. მაგარი ახალგაზრდები მოდიან დარწმუნებულია, რომ თავისი პოზიცია არის. დიდი პროტესტი 2012 წლის ციხეების ამბავზე, როდესაც იყო მაშინ სკოლას ვამთავრებდი და თესეუს წინ იყო მუსიკოსების აქცია. მუსიკოსები მოდიან, რაღაცები ხდება, ერთად კეთდება და რაღაც გამოთქვა. მათ შორის ვიდექი, მეც ვაპროტესტებდი. ანუ სისტემა უნდა დაინგრეს. ჩაიწერა აი აქ ჩემთან სტუდიაში. ჩაწერეთ ახალგაზრდებმა, აი ის იყო გულწრფელი რამე იყო, მაშინდელი სისტემა უნდა დაინგრეს და ერთი წამითაც არ მეპარებოდა ეჭვი, რომ ის ადამიანები გულწრფელები იყვნენ თავიანთ შემოქმედებით. იმას რაც ციხეში მოხდა, არ უშველის ბოდიშის მოხდა. მთელი მსოფლიო გაიგებს, სისტემა უნდა დაინგრეს, სისტემა უნდა დაინგრეს, სისტემა უნდა დაინგრეს. გასაგში უკვე ვიცოდი, რომ კაი ეს მოხდა, ამის წინააღმდეგი ვარ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ კიდე მოხდება რაღაცეები. იმიტომ რომ ვიცი, რომ არ ვცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, სადაც შეგვიძლია თავისუფლად უდარდელად ვაკვირდებოდეთ პოლიტიკურ პროცესებს და ყოველთვის უნდა ვიყო მზად, რომ არ გავჩუმდე, იმიტომ რომ კომფორტულად შეიძლება ოდესმე ვიყო. თუ ეს ჩემი მთავარი პრინციპები ცხოვრებისეული იქნება შერყეული, მნიშვნელობა არ იქნება პოლიტიკურ ძალას ვანიჭებ უპირატესობას, კერძო შემთხვევებზე მექნება კერძო რეაქცია. მოდით მაშინ დავიწყოთ ბოდიშით. ბოდიში. Taziani and Tbilisi have developed an amazing culture, an amazing scene around electronic music. This has to be protected. Together we dance, together we stand. ეს არის უცებ გინდა რომ რაღაცა თქვა დააკეთო. და ეს არის საპროტესტო სისტემა. Orskovi Jupiteris, geli var kartovelis, sevşvide minmartveris, risqvama kliciferis, aslotis istusveli, viseli araseli. მერე ეს იწყება რა, როგორც მაგალითად ხო, აი გააკეთა გამოდი გარეთ. თავარი ასე ვთქვათ გამოწვევი მიზეზი იყო ქვეყანაში რუსი პოლიტიკოსის დავილობის ჩამოსვლა და რაც შემდეგ მოყვა პროტესტის გამოხატვას, ძალა რომელიც გამოიყენა მთავრობამ. ლობისტვის დღემდე ვიკითხვის პასვერ გვასწავლით ტყვილი ვეღარ დაგვაშინებ ეხება ყველას ვიცი შეგვეხება ეხება ყველა რაინც და მინისტრს ქვეყნის გამბიროს პუტინის შვილებს თქვენ უღა გვეძახით საკუთარ შვილებს ძალიან მარტივია ჩვენი ასე ვთქვათ აკდება სხვადასხვა ამბებზე და
ასე ჩვენი მოწინააღმდეგე და მტერი ზუსტად იგივე რაღაცებს იყენებს, ანუ არ შეუცვლია პრინციპში მეთოდები ზუსტად იგივე მუშაობს. ჩემი სიმღერა გამოდი გარეთ პირდაპირ იყო რეაქცია იმაზე თუ რა მოხდა ეგრეთ წოდებულ გავლობის ღამეს. მესიჯი იყო ის, რომ თუ შენ გული შეკრივა ამაზე და ინდიფერენტული თუ არ ხარ ამ სიტუაციის, უნდა გამოხდე გარეთ აუცილებლად და უნდა დააფიქსირო შენი პოზიცია. იარაღით ხელში როცა შენზე უარია შენ ხარ ძალადობის ხელში უკვე ამოხვერი ხელში მით უმეტეს როდესაც ისეთი საფრთხე გვაქვს როგორც არის მაგალითად რუსეთი ჩრდილოეთით და ოთვის არის საჭირო სიფრთხილე ოთვის არის საჭირო მტკიცე აზრი და პრინციპები და აქციები სირცხვილიას სახელით და ჩვეულებრივი მოქალაქისთვის ესე ვთქვათ, ვინც წარმოადგენს დემოკრატიულ სახელმწიფოს, თავარი მოთხოვნა პოლიტიკოსების და პოლიტიკის მიმართ უნდა იყოს ის, რომ პოლიტიკოსმა უნდა იმუშაოს ხალხზე და ეს არ უნდა მოხდეს პირიქით. პოლიტიკა ზოგადად ესეთი სახის ხელოვნება არის, სადაც ბევრი რამე მოსულა. პოლიტიკოსები იმდენად ყველაფერზე ქულების დაწერა უნდათ, გესმით, ყველანაირ პროტესტს თვითონ უნდათ რომ მიიწება. ეწეპება ზოგი იძახის, რომ ესე ნაცები არიან თუ ესენი კოცები. ამათი გულწრფელი პროტესტი რატო უნდა გატალახიანდეს, ხო? სავარაუდოდ ვერ აცდები ამას, ზუსტადაც იმისთვის იყო ეს სიმღერა დაწერილი, რომ ისულიყო ადრესატამდე და მივიდა ადრესატამდე, ასე ვთქვათ, და მე ვინ რას და როგორ გამოიყენებს სათავისოდ, ეს მისი საქმეა და თუ არ მომეწონება როგორ გამოიყენეს, კიდე ეს დავწერე. ჩემი თვალსაზრისით, დაფიქრებული და ცივილური ნაბიჯი ყოველთვის უფრო ნაკლებ კითხვას ტოვებს, ვიდრე რაღაცა ძალადობრივი ცვლილება. ყოველთვის ვაპროტესტებს გათვალებულ უსამართლობას. ეს ძალიან მიხარია რა. ნუ ესეთი ხალხი ვართ, რა. თუმცა, როგორც თქვი, ისევ და კიდევ ერთხელ ვიტყვი, დიდი იმედი მაქვს, რომ ადამიანებს ექნებათ უფრო მეტი პასუხისგებლობა აგებული თავის მოქმედებებზე და უფრო რაციონალურად განსჯიან თავის ემოციურ ფონს და იმის მიხედვით იმოქმედებენ და გადააგდებენ ამ ძველ შაბლონებს, რომელმაც მიგვიყვანა იქამდე, რაც მოხდა თუნდაც გავლილობის ღამეს. თან არის ადამიანები, რომელსაც მოფესდათ, აღარჩეულიათ, გაჩერდით, დავიღალეთ, გესმის, მაგრამ ახალგაზრდობა ეს არის, რომ არ გავჩერდები, სანამ არ მივახცევ იმ სამართალს, არ გავჩერდები. არა, ერთ-ერთი დღეს არ პრიალებთ, ერთ-ერთი დღეს რო პრიალებდეთ, მაშინ ჩვენ იგივე მოთხოვნები გვექნებოდა რა. ანუ ესე მივდივართ, როგორც მივდივართ, იმ უფრო კარგადაც შეიძლებოდა, რა თქმა უნდა, ანუ უფრო ჩქარად შეიძლებოდა, მაგრამ ვუშვებთ შეცდომებს. ასე რომ, ტყუილად მაინც არ ჩაივლის გაწირული ფილმის კეთება, თუ ის გაწირულია და თავგანწირული. და თუ ის თამაშია და პერფორმანსია, ესე ვთქვათ რა, ის ფუჭია. ტყუილი შრომა. დარწმუნებული ვარ, რომ უკეთესობისკენ არის ყველაფერი. ასე თუ ის პროტესტი, ის რამე მაინც უნდა იყოს ყველა ვარიანტი. არსებული ხელისუფლება და მთავრობა თუ გამოფხიზლებული ყავს რა. ხო, წინ რაღაცნაირად წინ მივდივართ და წრეზე დავდივართ, აი ეს ვიტყოდი. და საბოლოო ჯამში მიდის მაგარ ქვეყნამდე ეს ყველაფერი რა. ამიტომ მუსიკა ყოველთვის იქნება, ყველა ეტაპზე იქნება მნიშვნელოვანი რა. ჩვენ უკრავ თავისუფლების ახლა როკ-ენ-როლის დროა ხელი მომკიდე მე სამზარეულოს შუქზე ბოლო ნაფაზის დღე დაღად დაასვეს ჭვრები